Majasa dulpasot elma kurablova chuen klav eterši vart eterši ya gadatsema khalkis pirispir erekonstitutsiandze stan ertat dges vaubrobt adamianis uplobebze da sakhmtsipo strategiaze adamianis uplobebtan mimartebashi shegakhsenet rom gadatsema momzadebulia adamianis uplobebze informatsiis gatsulis protsesis gaumjobeseba tsentrisa da regioneb shoris proyektis phaglebshi romelis khortsieldeba demokratiuli chartulobis tsentrebis mier aghmosavlet dasavletis martvis institutis finansuli mkhardacherit chven gadatsemis meore blokis stumari ki gakhlavt premieris tanashemtsi adamianis uplobebis da genderuli tanasorobis sakitkhebshi kaloteni sofo japharidze mogesalmebit kaloteni sofo ძალიან დიდი მადლობა ასევე რომ იღებთ დღეს ჩვენთან გადაცემაში მონაწილეობას და პირველი კითხვა ზოგადად სტრატეგიაზე რომ დავსვათ რა მდგომარეობა გვაქვს თლიანობაში აი ამ სტრატეგიის შესრულების კუთხით. დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის უპირველეს ყოვლისა, ანუ როგორც აღინიშნა უკვე არაერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი ამ სტრატეგიის არსებობა, ვინაიდან პირველად არის საქართველოს ისტორიაში, რომ ქვეყანას აქვს ესეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც თავისთავად ახდენს ყველა იმ მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული მიმართულებების კონსოლიდირებას, რომელიც ადამიანის უფლებებს ეხება. ეს დოკუმენტი არის საკმაოდ მაღალი რანგის დოკუმენტი, ვინაიდან მისი დამტკიცება მოხდა პარლამენტის მხრიდან და ამ დოკუმენტის შემუშავებას წინ უძღოდა ძალიან შრომატევადი პროცესი და როგორც უკვე აღინიშნა, ამ დოკუმენტის შემუშავებამდე ჩვენ საქართველოში ევროკავშირის სპეციალურმა მომხსენებელმა ჩვენთვის ასე თქვა გამოაქვეყნა ანგარიში, რომელიც ეხებოდა საქართველოს გარდამავალ პერიოდში და ზუსტად აი ამ ანგარიში ასახული მთავარი მიგნებები გახდა სტრატეგიისთვის ის საფუძველი, რომელიც ჩაეყარა ამ დოკუმენტს. და თქვენ ძანდებით პრინციპში ძირითადად როგორც ადამიანის უფლებებს ასევე გენდერული თანასწორობის საკითხებში პრემიერის თანაშემწე და რამდენად საკმაოდ რთულად არის თვითონ ეს გენდერული საკითხები სტრატეგიაში და ასევე ქალთა მიმართულებების საკითხები და მოდით დავიწყოთ მაინც ამ თემით რა მდგომარეობა გვაქვს დღეს ამ კუთხით და რა როგორია განსხვავება ვთქვათ იმ პერიოდის შემდეგ რაც სტრატეგია დაიწერა. კი ბატონო, ანუ ქალთა და ოჯახში ძალადობა ზოგადად არის ძალიან მტკივნეული პრობლემა, რა თქმა უნდა, და რამოდენიმე წლის წინ საერთოდ ამაზე საუბარი არ იყო. ეს ბუნებრივია, იმიტომ არ ხდებოდა, რომ თქვათ ეს პრობლემა საზოგადოებაში არ არსებობდა, მაგრამ როგორც აქ უკვე აღინიშნა, იყო მთელი რიგი თემები, რომელზეც უბრალოდ საუბარიც ვერ ხერხდებოდა იმის გათვალისწინებით, რომ საზოგადოებას გათავისებულიც კი არ ქონდა, რომ ეს წარმოადგენდა პრობლემას. ამ მხრივ თქვათ გამოწვევა დღემდე არსებობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც არც კი იცის, რომ თვითონ ოჯახში ძალადობის მსხვერპლია, იმიტომ რომ მათ თუნდაც მიაჩნიათ, რომ ძალადობის ფორმა არის მხოლოდ ფიზიკური ძალადობა და არა აქვს ინფორმაცია ძალადობის სხვა ფორმების შესახებ, მაგალითად როგორც არის ფსიქოლოგიური ძალადობა და რამოდენიმე წლის წინ ეს საკითხი ნამდვილად იყო ტაბუირებული საკითხი და მიიჩნეოდა თემად, რომელიც ოჯახის შიგნით უნდა მოგვარებულიყო და ამ თემით მიმართვა სამართალდამცავი ორგანოების მიმართ თუნდაც რაღაც სირცხულად და ოჯახის ღირსების შელახვის საკითხად განიხილებოდა, მაგრამ ეს დღეს ასე აღარ არის, მდგომარეობა მნიშვნელოვნად გამოსწორებულია და რა თქმა უნდა ეს არის იმის დამსახურება, რომ ცნობიერება საზოგადოებაში ამაღლდა. ეს თავისთავად არ მოხდა, ბუნებრივია ამაზე იზრუნა ხელისუფლების სხვადასხვა ორგანოებმა, ტარდება ცნობიერების ამაღლებაზე ორიენტირებული სხვადასხვა კამპანიები, რაც რისი მიზანიც არის სწორედ ის, რომ საზოგადოებას მოუწოდონ, რომ მიმართოს სამართალდამცავ ორგანოებს და ბუნებრივია უკვე დანაშაულის გამოვლენის სტატისტიკამაც იმატა. ხშირ შემთხვევაში არის წუხილი და მოსაზრება საზოგადოებაში, რომ რახან სტატისტიკამ იმატა, ეს იმას ნიშნავს, რომ მდგომარეობა გაუარესდა, თუმცა არა, როგორც გითხარით, სტატისტიკის მატება დანაშაულის გამოვლენის მხრივ პირდაპირ პროპორციულად კავშირში არის მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებასთან და მიმართულებასთან. საზოგადოება გაიხსნა და იმიტომ ხდება ცნობილი უფრო მეტი თემები და სულაც არ არის, რომ დანაშაული ხდება მეტი? კი ბატონო, ანუ საზოგადოებამ გაათვითნობიერა, კონკრეტულად რა დანაშაულთან გვაქვს საქმე, საზოგადოებამ გაათვითნობიერა ის, რომ ეს არ არის მხოლოდ ოჯახის შიგნით დასატოვებელი თემა, რომ ეს არის ჩვეულებრივი დანაშაული, რომლის თაობაზეც უნდა მიმართო სამართალდამცავ ორგანოებს და გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ნდობაც გაიზარდა სამართალდამცავი ორგანოების მიმართ და ის დამოკიდებულება და განცდა, რომელიც მანამდე არსებობდა, რომ მიმართვის შემთხვევაშიც კი ამას არანაირი რეაგირება არ მოყვებოდა, ეს განწყობა
საზოგადოებაში უკვე აღარ არის. ამაზე ისიც მეტყოლებს, რომ თუნდაც შემაკავებელი ორდერების რაოდენობა და დამცავი ორდერების რაოდენობა, რომელიც გამოიცემა სასამართლოს მხრიდან, არის უკვე ძალიან გაზრდილი. Da, nu, meore sakithe, randomas tvkat efektianat xteba uko mere im pirobebis shesrulebaze monitoringi, romelis chadebulia iam shemakabel da damtsav orderebshi. Gasagebia. Da, rats shekheba genderul tanastorobas, ak zalian aktualuri tema aris, gansakutrebit regionebshi, is rom ნაკლებია ქალთა ჩართულობა ზოგადად პოლიტიკურ პროცესებში, ის რომ გადაწყვეტილების მიმღებ თანამდებობებზე ნაკლებად არიან ქალები წარმოდგენილი. აი ამ ხრივ რა წერია სტრატეგიაში და რა ნაბიჯებს ვახორცილებთ პრაქტიკულად? აბსოლუტურად დაგეთანხმებით, რომ ეს გამოწვევა სამწუხაროდ გამოწვევად რჩება. ნამდვილად დაბალია ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა და ქალთა პროცენტული მაჩვენებელი რაოდენობრივად გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე. ჩვენ ჯერ კიდევ 2014 წელს ქალთა დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის კომიტეტმა, რომელიც გახლავთ გაეროს საზედამხედველო ორგანო, მოგვიწოდა, რომ ხელისუფლებას შემოეღო სავალდებულო კვოტირების სისტემა, რაც უზრუნველყოფდა აი ამ ზუსტად ქალთა მონაწილეობის გაზრდას, როგორც საკანონმდებლო ორგანოში, ისე ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში. სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე ინიციატივა ამასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ორგანოში განიხილა, კონსენსუსამდე მისვლა ვერ მოხერხდა. ამჯერადაც სულ რაღაც რამოდენიმე დღის წინ სამოქალაქო აქტივისტებმა შეიტანეს კანონპროექტი, რომელიც ზუსტად ამ სავალდებულო კვოტირების სისტემის შემოღებას ეხება, მაგრამ ერთია, რომ თვითონ პარლამენტში, ანუ საკანონმდებლო ორგანოში არ არსებობს შეჯერებული პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ეტაპზე მიზანშეწონილია ამ სისტემის შემოღება, და მეორე არის, რომ თვითონ აქტივისტებს შორისაც საკმაოდ განსხვავებული მოსაზრება არსებობს აი ამ სავალდებულო კვოტირების სისტემის შემოღება არ შემოღებასთან დაკავშირებით. ჩემი სუბიექტური მოსაზრება, გახლავთ ის, რა თქმა უნდა არგუმენტი ორივე მხარეს არის, მაგრამ როდესაც ქვეყანაში ბუნებრივი მოცემულობა და ობიექტური გარემოები არ გაძლევს საშუალებას იმას, რომ შენი შესაძლებლობებით და ცოდნით მხოლოდ გაიკვლიო გზა და გაიკვლიო ეს კარიერული გზა გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე თუ ხელისუფლების სხვადასხვა შტოებში, როგორც დროებით იზომა და ეს არის აპრობირებული მეთოდი, რომელიც გამოყენებულია სხვა ქვეყნებში, ძალიან კარგად მუშაობს სავალდებულო კვოტირების სისტემა. და შემდგომ უკვე, რა თქმა უნდა, როცა ეს თანასწორობა მიიღწევა, როგორც დროებით იზომა, ეს შეიძლება მოიხსნას და ეს თანასწორობა შენარჩუნებული იქნეს ბუნებრივად და ყოველგვარი ხელოვნური ჩარევის გარეშე. გასაგებია, მოდით ვისაუბროთ სტრატეგიაში კიდევ ერთ ძირითად ჩემს აზრით პრიორიტეტზე. ჩვენ წეგან დავიწყეთ ბატონ თორნიკესთან საუბარი პოტენციალურ სისტემაში არსებულ მდგომარეობაზე და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაც ბოლო პერიოდში განხორციელდა ჩემს აზრით, ეს იყო პატიმრების კლასიფიკაცია, რაც აუცილებლად უნდა განხორციელებულიყო, დაიწყო ეს პროცესი. კიდევ რა სიახლეები გვაქვს პოტენციალურ სისტემასთან დაკავშირებით სტრატეგიის მიხედვით? რა ნაბიჯებს უნდა ველოდოთ ხელისუფლებისგან ამ მდგომარეობის გაუმჯობესებას? კი ბატონო, ანუ პოტენციურ სისტემაში, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები განხორციელდა და თვითონ მათგანს არ ჩამონათვალს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი არის. მაგრამ ის, რაც თქვენ ახსენეთ, ანუ რისკების მიხედვით კლასიფიცირება პატიმრების, არის წინ გადადგმული ნაბიჯი და, რა თქმა უნდა, ეს სტანდარტი, რომელიც ძალიან მისასალმებელი არის. ასევე დაწყებული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებიდან, რომელიც ყოველთვის იყო პრობლემა წლების განმავლობაში, იმიტომ რომ თქვენ კარგად მოგეხსენებათ პატიმრებს რა პირობებში უწევდათ ყოფნა, და ეს იყო კიდევაც საფუძველი იმისა, რომ ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოში ყველაზე დიდი რაოდენობის საქმეები შედიოდა ზუსტად ღირსების შემლახავი და არადამიანური მოპყრობის აკრძალვის მუხლით, რომელიც არის კონვენციის მესამე მუხლი, და ასევე სამედიცინო მომსახურება თუნდაც, რომელიც ფაქტობრივად არ არსებობდა და პატიმართა გარდაცვალების პროცენტული მაჩვენებელი იყო ძალიან მაღალი ამის გამო. Ну, არაფერს არ ვსაუბრობ იმაზე უკვე, რომ დაწესებულებების გარეთ გაყვანა ფაქტობრივად იყო ძალიან დაბალი პროცენტული თვალსაზრისით. დღესდღეობით სამედიცინო მომსახურებიდან დაწყებული ინფრასტრუქტურული, ასე ვთქვათ, გაუმჯობესებით დამთავრებული მოპყრობაზე ხო საერთოდ საუბარი არ მაქვს, იმიტომ რომ მთლიანად სისტემა იყო ორიენტირებული დასჯაზე და არა რეაბილიტაციაზე და რესოციალიზაციაზე, რაზეც დღეს არის სისტემა ორიენტირებული. შემოღებული
გაკეთებულია ძალიან ბევრი პროგრამა თვითონ პატიმრებისათვის, რომელიც მათ ეხმარებათ გარკვეული უნარების გამომუშავებაში, რაც შემდგომ, რა თქმა უნდა, გაუადვილებთ მათ საზოგადოებაში დაბრუნებას და რეინტეგრაციას. სპეციალური დაწესებულებაც კი არის, რომელიც ზუსტად ამზადებს პატიმრებს გათავისუფლებისათვის და ეს დაწესებულება არის თავისუფლების შეზღუდვის დაწესებულება, სადაც პატიმრები თავსდებიან ზუსტად იმისათვის, რომ ისინი შეეგუონ, ასე ვთქვათ, აი ზუსტად მათი გათავისუფლების პერიოდი. ეს ბოდიში ჩაკითხებით აქვე, ეს არის რამე გარკვეული მუხლების მიხედვით კატეგორიები, რომლებიც ამ დაწესებულებაში გადადიან, თუ პატიმრობის ვადის დასრულებისათვის ყველა კატეგორიის პატიმარი გადადის? აი ზოგადად რისკები არ არის მაინც და მაინც მიბმული, თქვათ, დანაშაულის სიმძიმესთან ან სასჯელის სიმძიმესთან. ეს რისკების გამოთვლა ხდება უფრო იმის მიხედვით, თუ თავისი ქცევით და საშელასრულებით დაწესებულებაში ყოფნის განმავლობაში რამდენად, თქვათ, საკუთარი თავისთვის ან სხვისთვის წარმოადგენს ეს ადამიანის საფრთხეს. ბუნებრივია დანაშაულის სიმძიმის გათვალისწინებაც ხდება, მაგრამ გადამწყვეტი ფაქტორი ეს არ არის და ძალიან კარგია, რომ ხდება ინდივიდუალური გეგმის შემუშავება პატიმართან დაკავშირებით და აი ამ ინდივიდუალური გეგმის საფუძველზე უკვე მასთან მუშაობის განხორციელება, იმიტომ რომ საჭიროებები, რა თქმა უნდა, ზოგადი ვერ იქნება. ეს, ასე ვთქვათ, ინდივიდუალური პროგრამა მორგებულია ინდივიდუალურ საჭიროებებზე და მათი გადაყვანა ამა თუ იმ დაწესებულებაში უკვე დამოკიდებულია მათ ქცევაზე და მათ, ასე ვთქვათ, კი, მათ ქცევაზე ძირითადად. კიდევ ერთ კითხვას დაგიკისრებთ პოტენციალურ სისტემას და შემდეგ გავაგრძელოთ უკვე სხვა სფეროების მიხედვით. ერთ პერიოდი საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობდა საუბარი იმაზე რომ პატიმრებს ექნებოდათ საშუალება, გარკვეული რისკის მქონე პატიმრებს ექნებოდათ საშუალება, რომ გარკვეული დღეები კვირის თუ თვის განმავლობაში, ზუსტად აღარ მახსოვს, გაეტარებინათ ოჯახში, რაღაც სპეციალური სამაჯურებით მზადდებოდა ამისთვის. თუ გაქვთ თქვენ უბრალოდ ინფორმაცია, ეს რეფორმა თუ განხორციელდა ან თუ არ განხორციელდა, რა იყო ამის მიზეზი? შინა პატიმრებასთან აკავშირებით უკვე დაიწყო ამ ელექტრონული ბრასლეტების გამოყენება, ანუ ეს როგორც დასაწყისისთვის, მაგრამ შემდგომ, რა თქმა უნდა, აი ამ სისტემის გამრცობა იგეგმება უფრო ფართოდ. Да, ეს უბრალოდ დაკავშირებულია რესურსებთან, როგორც არის ფინანსური რესურსები, ბუნებრივია, თუმცა არის აპროპირებული და ძალიან კარგი მეთოდი, რომლის გამოყენებაც მხოლოდ ახალისებულია. გასაგებია. ასევე ერთ-ერთი ძირითადი თემა, როდესაც ადამიანის უფლებებზე საუბრობთ, არის ხოლმე რელიგიური ნიშნით უფლებების დარღვევის ფაქტები და ასევე გენდერული იდენტობის კუთხით. წეგან ჩვენ საუბრობთ ჩვენს წინასტუმართან იმ ზოგიერთ ძალიან ძიმე შემთხვევაზე, რომელიც ხდებოდა გენდერული იდენტობის კუთხით, ასევე იმ შემთხვევებზე, რომელიც ხდებოდა რელიგიური კუთხით. აი ამ ორი მიმართულებით რა ნაბიჯებს ვდგავთ და რას მოიცავს სტრატეგია ამ მიმართულებით? კი ბატონო, ანუ სტრატეგიიდან, რა თქმა უნდა, გამომდინარეობს მთელი რიგი რეფორმები, როგორიც არის, თქვათ, გარკვეული საკანონმდებლო აქტების მიღება და ბუნებრივია მერე ამ აქტების ძალიან ესეთი ეფექტიანი და პრაქტიკული იმპლემენტაცია პრაქტიკაში. მისასალმებელი და ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია ის, რომ 2014 წელს ჩვენ მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი. ამ კანონის მიღებას კი ბატონო, რამდენად ქმედითი არის დღეს ეს კანონი, რამდენად სრულდება, იმიტომ რომ თუნდაც აი როდესაც იყო 17 მაისზე, ცნობილი 17 მაისზე საუბარი, მაშინ იყო იმაზე საუბარიც, რომ პოლიციელებმაც გარკვეულწილად არა სამსახურებრივ, მოქალაქეობრივ რაღაც ინსტინქტებს ვერ გადააბიჯეს და იმიტომ მოხდა 2013-ში რაც მოხდა. აკუთვნით რამდენად ვარ წინ წასული. რა შეეხება კანონის ეფექტიან აღსრულებას, გარკვეული გამოწვევები არის. Ну, თვითონ კანონის აღსრულებაზე პასუხისგებელი უწყება არის სახალხო დამცველი. სახალხო დამცველს აქვს კიდევაც ინიციატივები საკანონმდებლო იმისათვის, რომ აი ზუსტად კანონის პრაქტიკული აღსრულება მეტად ეფექტიანი იყოს და ეს საკანონმდებლო ცვლილებები ამჟამად არის პარლამენტში, მთავრობაში იყო უკვე და მთავრობის მხარდაჭერა მოიპოვა ამ ცვლილებებმა. ასე რომ კანონის გაუმჯობესების მიმართულებით მუშაობა მიმდინარეობს. რა შეეხება 17 მაისის მოვლენებს, 2012 წელს მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ევროპის სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება, სადაც დარღვევები დაადგინა და სამწუხაროდ არანაკლებ
საბალალო მდგომარეობა იყო 2013 წელს და აი ამ საქმესთან დაკავშირებითაც შესული არის ევროპულ სასამართლოში განაცხადი და დიდი მოლოდინია რომ სასამართლო დაარღვევს დადგენებს იმიტომ დაადგენს დაარღვევს იმიტომ რომ ფაქტობრივად განსხვავება არ იყო მოცემულობაში 2012 და 2013 წელს შორის მაგრამ ამის შემდეგ რა თქმა უნდა გარკვეული პოზიტიური ძვრები და ცვლილებები იყო გენდერული იდენტობის საფუძველზე და თქვა თუნდაც სექსუალური ორიენტაციის საფუძველზე ჩადენილ თქვა დაარღვევებთან და დანაშაულებთან დაკავშირებით თუნდაც კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილება რაც თქვა ნებისმიერი ნიშნით დანაშაულისას როგორც სასჯელის დამამძიმებელ ფორმას ისე ითვალისწინებს უფრო მძიმე სასჯელს ეს სიცოცხლის სამართლის კოდექსით იქნა გამყარებული პრაქტიკული იმპლემენტაციის თვალსაზრისით ამას გამოყენება უკვე აქვს თუმცა გარკვეული გამოწვევები ხა არ მინდა ძალიან ესეთი სამართლებრივ ჭრილში არგუმენტაციაში გადავიდე არის მაგრამ კარგია ის რომ შესაბამისი დარგის სპეციალისტებთან მიმდინარეობს მუშაობა და აქ გულისხმობ შინაგან საქმეთა სამინისტროს პროკურატურას მოსამართლეებს რომ მათ მეტად ვიწრო სპეციალიზაცია და ცოდნა გააჩნდეთ თქვა კონკრეტულ მიმართულებებთან დაკავშირებით თუნდაც ისე დანაშაულებთან დაკავშირებით რომელიც ჩადენილია გენდერული იდენტობის სექსუალური ორიენტაციის თუ თქვა რელიგიური შუღლის საფუძველზე ამიტომ მთავარი არის ის რომ ეხლა ხარისხობრივად გაუმჯობესდეს ეს გადაწყვეტილებები და იყოს მეტად დასაბუთებული და არგუმენტირებული თუნდაც იმ საერთაშორისო ასე თქვა ინსტრუმენტების გამოყენებით და გულისხმობ თქვა ევროსასამართლოს პრეცედენტულ სამართალს გაეროსაზნო მხატვრული ორგანოების გადაწყვეტილებებს რომ ეს გადაწყვეტილებები ნამდვილად არანაირ კითხვის ნიშნებს არ ტოვებდეს და იყოს მაქსიმალურად აღქმადი და დასაბუთებული. კი ბატონო, გარკვეული საერთაშორისო ორგანიზაციები რაღაც პერიოდულობით აუცილებლად თავიანთ დასკვნებს, მითითებებს, შენიშვნებს, რეკომენდაციებს აქვეყნებენ. ბოლო პერიოდში ნუ მე მესმის რომ საერთო სურათი როგორც დღეს ვაუბრობთ გაუმჯობესებულია, მაგრამ ბოლო პერიოდში მაინც რა არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაზეც საერთაშორისო ორგანიზაციები ყველაზე მეტად მიგვითითებენ. პრინციპში ვიტყოდი რომ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გამოქვეყნებულ დასკვნებში მეტ ნაკლებად თქვა ყველა მიმართულებაზე არის გადანაწილებული ყურადღება, ბუნებრივია პროგრესი ყოველთვის აღინიშნება, თუმცა გამოწვევები რომელზეც თქვა ძირითადად მიუთითებენ, მე გამოყოფდი მაგალითად დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნის საჭიროებას, რომელიც თქვა სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან სავარაუდო დანაშაულის ჩადენის შემთხვევაში გამოიძიებდნენ საქმეს, განახორციელებდნენ დევნას და ეს იქნებოდა. გენერალური ინსპექცია არ ყავს ქმედი თუნარიანი? ყავს, რა თქმა უნდა, უბრალოდ კითხვის გარკვეული კითხვის ნიშნები უჩდებათ საერთაშორისო ორგანიზაციებს, თქვა არსებული საქმეების გამოძიების პროცესებიდან გამომდინარე და ამიტომაც გვთავაზობენ როგორც ასე თქვა ერთგვარ უალტერნატივო გამოსავალს, რომ შეიქმნას ისეთი მექანიზმი, რომელიც არ იქნება განთავსებული რომელიმე უწყების შიგნით, არამედ ეს იქნება სრულიად დამოუკიდებელი ორგანო და აი ამ ორგანოს მიერ გამოძიებული საქმეები უკვე აღარანაირ კითხვის ნიშნებს არ დატოვებს, იმიტომ რომ სიტყვაზე ეს ერთგვარი დამოუკიდებლობის კომპონენტი ეხაც გვაქვს ჩვენ უზრუნველყოფილი, თუკი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი სავარაუდოდ ჩაიდენს დანაშაულს პროკურატურა იძიებს საქმეს, რომ ეს ზუსტად კითხვის ნიშნები არ გაჩნდეს, რომ იმავე უწყების თანამშრომელმა თქვა თავის თანამშრომლის მიერ ჩადენილ საქმეზე გამოძიება არ აწარმოოს, მაგრამ თქვა აი კითხვის ნიშანი ჩდება მაშინ, როდესაც თქვა პროკურატურის თანამშრომელი სავარაუდოდ ჩაიდენს დანაშაულს, გენინსპექციის მექანიზმი არსებობს, თუმცა გენინსპექციის თანამშრომლად შეიძლება სავარაუდოდ ჩაიდინოს დანაშაული და მიდივართ გარკვეულ ასე თქვა უსასრულო წრემდე, რომელიც სადღაც უნდა დასრულდეს. გასაგებია და ამ დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანოზე თუ არის რაიმე მონახაზი ან საძირკველი ან როგორც კიდე დავარქვათ რა და ეტაპებში ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობა დიდი ხანია მიმდინარეობს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს თავიანთი ვერსიაც ჰქონდათ შემუშავებული კანონპროექტის, რომელიც გარკვეულ წილად კითხვის ნიშნებს ბადებდა, თქვა სახელისუფლებო ორგანოებისთვის და მიდიოდა ამაზე დისკუსია საკმაოდ ღია ფორმატში, რაც მისასალმებელია. ამის შემდგომ უკვე იუსტიციის სამინისტრომ განაგრძო მუშაობა საკანონმდებლო პროექტზე და სულ ახლო მომავალში იგეგმება, რომ აი ეს კანონპროექტი უკვე ასე თქვა წარადგინეს ფართო საზოგადოებას და უკვე საკმაოდ ესეთი შემადგენლობითი ფორმატით მოხდეს ამ კანონპროექტზე მსჯელობა.
იბატონ, ერთ-ერთი ასევე ძალიან საინტერესო თემა არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებები და ესეც საკმაოდ საინტერესო არის წარმოდგენილი თვითონ სტრატეგიაში. უბრალოდ მინდა დავსვა კითხვა, რომელიც ყოველთვის ჩნდება, როცა ამ მიმართულებით ვსაუბრობთ. საქართველოში, მე თელავის მაგალითზე გეტყვით, რომ ძალიან ბევრი სახელმწიფო ორგანიზაცია, სტრუქტურა არ არის ადაპტირებული და ალბათ ეს უნდა იყოს ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაც, რომ თითოეულმა მოქალაქემ, მიუხედავად თავის შესაძლებლობების, შესძლოს სრულყოფილად სარგებლობა სერვისებით. ამ მიმართულებით თუ გვაქვს რაიმე კონკრეტული გეგმა? კი ბატონო, ანუ ადაპტირება, რა თქმა უნდა, გარემოსი არის ეს მინიმალური მოთხოვნა, რაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მხრიდან შეიძლება დაისვას და როგორც სახელმწიფოს ვალდებულება უპირველესი ამ ადამიანებთან მიმართებით. ამ მხრივ გარკვეული სამუშაოები უკვე განხორციელებულია და მიმდინარეობს. შესაძლებელია კონკრეტულ რეგიონებში და ქალაქებში ეს იყოს მეტნაკლებად უფრო მწვავე პრობლემა, ვიდრე თქვათ სხვაგან, მაგრამ ეს ნამდვილად არის სახელმწიფოსთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი და ადაპტირების კუთხით სამუშაოები ნამდვილად მიმდინარეობს. გასაგებია, თუმცა აქვე უნდა ის აღნიშნოთ, რომ საკმაოდ დიდი ფინანსური რესურსის მობილიზება სჭირდება და იმედია, რომ შეძლებს სახელმწიფო ამას. კი ბატონო, როგორც სახელმწიფო წარმომადგენლის მხრიდან შეიძლება არაპოპულარული იყოს ამის განცხადება, მაგრამ ფინანსური რესურსების არ ქონა არ გვათავისუფლებს ჩვენს როგორც სახელმწიფოს იმ ვალდებულებებისაგან, რომელიც ჩვენ გვაქვს აღებული ან ნაკისრი თუნდაც გარკვეული საერთაშორისო ხელშეკრულებებიდან გამომდინარე. ამიტომ ამაზე რეფერირებას და მითითებას ვერ გავაკეთებთ. ეს შეიძლება მხოლოდ გახდეს მიზეზი, რომ გარკვეულად დროში გაიწეროს ჩვენი ვალდებულებების შესრულება, მაგრამ ის, რომ თავი ავარდოს ვალდებულებების შესრულებას, ბუნებრივია, ამას ვერ მოვიშველიებთ. კი ბატონო, კიდევ ერთი თემა მინდა გავშალოთ და ამით პრინციპში დასასრულისკენ წავიდეთ ნელ-ნელა და ეს არის ბავშვთა უფლებები. ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში კიდევ უფრო აქტიურად წარმოჩინდა, ეს იყო ბავშვთა მიმართ ძალადობის თემები, იყო სკოლებში გარკვეულწილად ბულინგის შემთხვევები, არამარტო ბავშვების, მასწავლებლების მხრიდან და ბავშვთა შრომა, რომელიც ერთ-ერთი აქტიური პრობლემაა დღეს კიდევ ამ არალეგალურ საქმიანობაზე, ასე ქუჩაში მყოფი ბავშვების საქმიანობაზე რომ ვისაუბროთ. ამ კუთხით რა ნაბიჯებს ვდგავთ? ბავშვთა მიმართ ძალადობა, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ დიდი გამოწვევა და პრობლემა, რომელზეც სახელმწიფო ყურადღებას ამახვილებს. ამ მხრივ შემუშავდა კიდევაც ეგრეთ წოდებული რეფერალური მექანიზმი, რომელმაც დოკუმენტი, რომელმაც გააფართოვა იმ სუბიექტთა და უწყებათა წრე, რომლებიც აუცილებლად უნდა ჩაერთონ, როგორც ერთიანი რგოლი იმ შემთხვევაში, თუ კი თქვათ არის ეჭვები ბავშვთა მიმართ ძალადობის განხორციელების თაობაზე, და მოგეხსენებათ, რომ საკანონმდებლო ცვლილებების თანახმად სოციალურ მუშაკს მიენიჭა კიდევაც უფლება, რომ თქვათ აი ასეთ შემთხვევაში ოჯახიდან გამოიყვანოს ბავშვთა სოციალური მომსახურების სააგენტო, ზოგადად ძალიან აქტიურად არის ჩართული ასეთი პრობლემის მოგვარებაში. ეს რაც შეეხება ძალადობას, ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვებთან დაკავშირების შრომისა და ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროც ახორციელებს სხვადასხვა პროგრამებს და ამ მიმართულებით საქმიანობა ნამდვილად მიმდინარეობს და არის პროცესში. რა თქმა უნდა, ეს ჯერჯერობით არ მოიცავს სრულად მთელს საქართველოს, მაგრამ აღსანიშნავია, რომ გარკვეული პროგრესი ამ მიმართულებით უკვე გვაქვს. რაღაც კონკრეტული კითხვა მკითხეთ თქვენ, რომელიც ამომივარდა თავიდან, შესაძლებელია გავეცი პასუხი არის. კი, პრინციპში ცალკე მე მგონი არაფერი, მთლიან კომპლექსში დავსვი კითხვა და მაგით. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვას დაგისვათ ქალთონ სოფო ამ დროისთვის. ჩვენ ვიცით, რომ არსებობს სტრატეგია, არსებობს კიდევ ორწლიანი გეგმები სტრატეგიის შესრულების და უბრალოდ ალბათ მაყურებლისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება, ანუ კონკრეტული წლების, მაგალითად 2015-16 ან 16-17 წლების გეგმა მოიცავს კონკრეტულ სფეროებს, რომლის გაუმჯობესების
უთხითაც ვაპირებთ ნაბიჯების გადადგმას თუ კომპლექსურად მთლიანად სტრატეგიას ყველა ამ სტრატეგიაში მოქცეული ადამიანის უფლება. სამოქმედო გეგმა გამომდინარეობს თვითონ სტრატეგიიდან და ბუნებრივია რომ 16-17 წლის სამოქმედო გეგმაც გამომდინარეობს სტრატეგიის პრიორიტეტული მიმართულებებიდან. ეხლა ჩვენ უკვე გადავდივართ ახალი სამოქმედო გეგმის შემუშავებაზე, რომელიც გათვლილი იქნება 18-20 წელზე. ბუნებრივია ისევ და ისევ ამოსავალი წერტილი იქნება სტრატეგიით განსაზღვრული მიმართულებები, თუმცა ახალი გამოწვევების გათვალისწინებაც ნამდვილად მოხდება. ეს იქნება ძალიან ღია და ინკლუზიური პროცესი, როგორც ეს იყო მანამდე. და აი მოქალაქეობის ჩართულობაზეც საუბრობდით ჩვენ და უნდა აღინიშნოს, რომ შემუშავების პროცესში ჩვენ ყოველთვის დავდივართ ქალაქებში, რეგიონებში, ვხვდებით მოსახლეობას, მაქსიმალურად ვახდენთ იმ საჭიროებების დაფიქსირებას, რომელიც შესაძლებელია რაიმენაირი ფორმით აისახოს აი ამ სამოქმედო გეგმაში და ასევე ბუნებრივია ვახდენთ ანალიზ საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციების, ისევე როგორც ადგილობრივი ორგანიზაციების რეკომენდაციების, სახალხო დამცველის სპეციალური თუ წყლიური ანგარიშის და ასე შემდეგ, იმისათვის რომ მაქსიმალურად ერთისხრივ მოსახლეობის საჭიროებები იყოს ასახული სამოქმედო გეგმაში და მეორესხრივ ის ვალდებულებები, რომლებსაც გვაკისრებს ესა თუ ის ხელშეკრულება, რომლის ხელშემკრული მხარეც საქართველო გახლავთ. კი ბატონო, და ვიდრე დავამშვიდობებით მაყურებელს, უბრალოდ ერთი მოკლე კითხვა. აი იმ ადამიანებმა, რომლებიც ამ წუთას ხედან ტელეეკრანთან გვისმენენ ჩვენ და სურთ გაეცნონ ამ ადამიანის უფლებათა სტრატეგიას და შემდეგ შემოგთავაზონ, შესთავაზონ ხელისუფლებას საკუთარი მოსაზრებები ამ სტრატეგიასთან დაკავშირებით. უბრალოდ რომ ვუთხრათ, სად შეუძლიათ ამ ყველაფრის ნახვა, თუ არის ეს ღია საჯარო, რომელიმე ვებგვერდზე განთავსებული, იმისათვის რომ უფრო მეტი იყოს თუნდაც ჩართულობა მოქალაქეების. კი ბატონო, ანუ უბრალოდ ეხლა არის ესეთი მომენტი, რომ ტექნიკურად გამოსწორების ეტაპზე არის ჩვენი ვებგვერდი, როგორც კი ეს ვებგვერდი აღდგება, იმიტომ რომ მიდის ამ ვებგვერდის გაფართოება, რომ მაქსიმალურად ინფორმაციული იყოს. როგორც კი მოხდება აი ამ ვებგვერდის ტექნიკური ჩაშვება და ამოქმედება, მაშინათვე მოგაწვით ინფორმაციას, რომ მაყურებლისთვისაც იყოს ხელმისაწვდომი. თუმცა ეხლა რა თქმა უნდა, ეს სტრატეგია დევს საკანონმდებლო მაცნეზე და საკანონმდებლო მაცნეზე წვდომის შემთხვევაში მოქალაქეებს შეუძლიათ გაეცნონ ამ დოკუმენტს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემა პრინციპში დასრულდა. ჩემს ტელემაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი იყო საქართველოს პრემიერის თანაშემწე ადამიანის უფლებების და გენდერული თანასწორობის საკითხებში ქალუტონი სოფო ჯაფარიძე. დიდი მადლობა ქალუტონი სოფო გადაცემაში სტუმრობისთვის და ვიდრე დაგემშვიდობები, ძვირფას ტელემაყურებლებში გახსენებთ, რომ გადაცემა ეთერში გავიდა ადამიანის უფლებებზე ინფორმაციის გაცვლის პროცესის გაუმჯობესება ცენტრსა და რეგიონებს შორის პროექტის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების მიერ და მისი ფინანსური მხარდაჭერია აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტი. მას ასე ჩვენ ზუსტად ერთი კვირით მომავალ ოთხშაბათამდე დაგემშვიდობებით. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ.